დავით ხე ფრუსდავიდან. Губернатортан მერთან, მაგრამ სანამ თათბირს ჩავატარებდი დახურულ კედლებში. მინდოდა თითოეულ თქვენგანთან გასაუბრება, თქვენ ეზოებში გამოვლა. Რუსთავში მე რეგულარულად დავდივარ, მაგრამ ასე საჯაროდ შეხვედრა ეზოებში დიხანი არ გამიმართავს. Და მე მინდა უბრალოდ თქვენი აზრი ვიკითხო. Რა არის გასაკეთებელი? Რა არის მთავარი საკითხები, რაზეც უნდა ვიმუშაოთ? Მე დავდივარ ამ შეხვედრებზე არა იმიტომ, რომ მინდა, რომ ვინმე ჩემი სახელი წამოიძახოს ანტაში და მიკრანს, არამედ იმიტომ, რომ მთავარი რეკიას ვიღებ თქვენგან და მთავარი ინფორმაციას ვიღებ თქვენგან. ეს არის ძალიან დიდი პოტენციის მქონე ადგილი, ძალიან საინტერესო საზოგადოებით. ამიტომ მიუხედავად ისე, რომ აქ ტელეკამერები არაფერს არ მოგერიდოთ, არაფერი შეზღუდები არ არის, მიკროფონი აგერ არის. ამდენი ცვლილებები არ ვიცი, ბაგნიმიკი რასაც თქვენ აკეთებთ, ძალიან სათხოვანი მაქვს. აი თქვენ ვიყავთ სიმართლის თქვა, რომ გიყვართ, უნდა გითხრათ. აი რუსთავს თქვენი ხელი აკლია, ისე მინდა მოეპერო. აი ძალი ჩემი ასაკის ხალხისთვის, რომ მერვე მეცხრეზე თავისუფლად ხსნით და ცხელი წყალი გვაქვს, ეს არის დიდი დამსახურება. სად იყო? ეს იყო ოცნება, ზღაპარი, ეს ჩემთვის. მაგრამ ბევრი რამე გაკეთდა ცენტრალური გზიდან არჩენს, აი სახლისწინ რამდენი რამე გაკეთდა თქვენი ხელმძღვანელობით და ამათი თაოსნებით. გურკე ცხელებისთვის დიდი მადლობა მინდა მოგეთ. ძალიან ყურადღებით. ეს ცოცხლები ხან გაიხარენ გამრავლება. ქალბატონ ნელის მინდა გაუცე პასუხი. Kabadon Nelim Titon Çamotola, Raşe İçola, Rustavşi, Bolot Lebiz Gamalobaşı. Met Titon Az Mert Armo Medgina, da tu es asi arari, atzi et heli, sada çar modis çali. Am kalakşi, sada çiko, xuti çilisin, sertot, iğo adgile mi sada çortuya şey etkil modiyo da, umet esu. O, kolka niko grafik. Praktikular titkimiz kolka. Grafiki, თითქმის აღარ არის და სადაც არის გრაფიკი, ეს არის ყოველდღიური გრაფიკი და ესეც მივდივართ იმისკენ, რომ საერთოდ აღარ იყოს. მეორე, გამოცოცხლებაზე როცა ვლაპარაკობ რუსთავის, მე მინდა მოიხედოთ, მეგობრებო, გახედეთ აი იქით წინ, აი ცნება საქართველოს სავაჭრო ცენტრი. საქართველოში დღე რამდენი ათასი სამუშაო ადგილი შეიქმნა ამ სავაჭრო ადგილებით? უშუალოდ 6000 ადამიანი დაკავებული ავტობიზნესით. 6000 ადამიანი პირდაპირ რუსთავის შესასვლელში ბოლო ერთ წელიწადში დაკავდა ავტომობილების ექსპორტთან და რეექსპორტთან დაკავშირებული ბიზნესით. 6000 ადამიანი. შეიძლება რომ ის იყოს 6000 რუსთაველი, თუმცა ნაწილი არის თბილისელების. აზოტის ქარხანა ამუშავდა სრული დატვირთვით და ეხა ორჯერ დიდი ქარხანა იწყება მშენებლობა. მეტალურგიულში ეხა მოდის ახალი ინვესტიციები. ცემენტის ქარხანა ამუშავდა სრული დატვირთვით. ყველაფერი არის განვითარების პროცესი. მთავარი არის მოქმედება და მთავარი არის ხალხისთვის ყოველდღიური სამსახურის მიცემა, პერსპექტივის გაჩენა. რუსთავი შეიძლება იყოს ეტალონი დანარჩენ საქართველოს. ამიტომ ეს არის ამოცანა. ამოცანა არის და ჩემთვის, მე ხა რამდენიმე პრიორიტეტი ავიღე ჩემთვის. ეს ქალაქი, რომელსაც ამ ხელა შრომი ტრადიციები აქვს, ას ყავს ასეთი განსაკუთრებული ხალხი. აქვს პოტენციალი იმის გამო, რომ ხალხი იყოს. აქვს ძალიან კარგი გეოგრაფია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ დგას ყველა სავაჭრო გზების გასაყარზე. ეს ქალაქი არის ჩემთვის პრიორიტეტი, აქ შედეგის შეიძლება არის ჩემი პრინციპის და ღირსების საკითხი. თვალთან ახლა შუა იცვლება აქაურობა, აბა არ დაგიმალოთ, რომ ხანდახან საღამოს მიყვარს უბრალოდ მოსვლა და ყოველგვარი გამოცხადებების გარეშე და ხედავთ აქაც ახლა, მე მგონი სადღაც სხვა ადგილებიდან ხალხი არ მოუყვანია, ეს ხალი ხალხი ვინც არ ცხოვრობთ, ხო? და არავინ ძალით არ ჩამოუყვანია, ეს არის ვისაც საკითხები გაინტერესებთ. მაგრამ ხასაღამოვით ისე მოდივარ ხოლმე, თქვენ ვერ წარმოგიდგენთ რა სიამოვნება იყო აი ახალი წლის დღეებში, აი ამ მთავარი ქუჩის გავლა, იმიტომ რომ ესეც მეც მაძლევს ენერგიას. მაგრამ ყველაზე მეტი ენერგია არის თქვენთან ურთიერთობა, ყველაზე მეტი ენერგია თქვენი მოსმენა. ამიტომ ამ საკითხებზე, რომელზეც თქვენ მელაპარაკეთ, ჩვენ გავაგზავნებთ ლაპარაკზე, ხშირად ნახავთ აწი. დიდი მადლობელი ვართ, რომ მომჯანდით ჩვენს რუსთავში.
რუსთავი იყო ძალიან ძლიერი და შრომის მოყვარე ხალხი. ინჟინერი ბიჭი მყავს სახლში, ვერ მუშაობს, არ მუშაობს, არა აკადემიკოსი. ის მეტალურგია, მაგრამ არ არის ადგილი. თელი ჩაჩვენებელი, არაჩვეულებრივი ბიჭი. უნიჭიერესი ბიჭი. მე მედიცინის მუშაკი ვარ 55 წელი, ჩემო მიშიკო, სიყვარულო, ძალიან მიყვარ. უნდა მაკოცო ისე წახვიდე. ჩვენ გადავდივართ ნელ-ნელა ეტაპზე, როცა სამსახური ჩდება და ეს არის დაბალანა ცხოვრება. 2008 წელს, როცა ჩვენმა მტერმა გადაწყვიტა, რომ საქართველო დამთავრდა, იმის შემდეგ რუსთავში მინდა შეგახსენოთ, გაიხსნა 5 ქარხანა, გაიხსნა ერთი დიდი სავაჭრო კომპლექსი, რაც არის ეს მანქანის ბაზრობა და სხვა სხვა, და შეიქმნა 20,000 დაემატა სამუშაო ადგილი 100,000-ზე ცოტა დიდ ქალაქს. არსად საქართველოში არ ყოფილა ამ ხელა პროგრესი დასაქმების თვალსაზრისით. მაგრამ ეს უკვე არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ხო ასე? ბატონო პრეზიდენტო, მე 85 წლის მოხუცმა ფეხი მოვიტეხე. პოლისით მიშველებ თქვენ. 10 თეთრი არ დამჯდომია. ძალიან დიდი მადლობელი ვარ. გორში იმაში. სამხედრო გოსპიტალი. ხო და წარმოიდგინეთ, ეხა გვეყოლე გექნება უკეთესი სავანტყოფო ბევრად რუსთავში, სადაც თქვენ გექნებათ პოლიცი და აი, რა კარგი სავანტყოფო, აი თქვენი ის ძალიან კარგი, იმაზე ბევრად უკეთეს კეთდება რუსთავში. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ბუნებრივი ტყე პარკი, ხელოვნური ტბით, იქ ისტორიული ციხით და თუ შეიძლება რომ ეს რეაბილიტაცია ამ პროექტა თუ არის დაგეგმილი, მისი რეაბილიტაცია. ძალიან დიდი მადლობა, ხაბოდო. ჩემი პრეტენზია არის, რომ საერთოდ რუსთავი გავაკეთოთ მუნიციპალური ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით სანიმუშო ქალაქად საქართველოში. ეს ნიშნავს რამდენიმე რაღაცას. გზები ყველგან ძალიან მაგარი, ეზოები მოწყობილი ძალიან მაგრად. ეხა ვაპირებ დათვალიერებას შენებლობის, ძალიან დიდ საცურაო აუს ვაშენებთ ოლიმპიური სტანდარტებით და ბავშვებს ვატარებთ აბონიმენტები თელი რუსთავიულის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვარსაცასრული არ ქონდათ სხვაგან. ესე იგი, ვაკეთებთ სპორტ კომპლექსი ძალიან დიდს ასევე. ვაკეთებთ გზებს, როცა ვლაპარაკობთ, ვიწყებთ ავტობანს ვიწყებთ და მომთავრებთ, ჩვენ როცა ვიწყებთ ეგრევეჩი ქარავამთავრებთ. თბილისი რუსთავი, რაც ნიშნავს, რომ იქნება ყველაზე ფართო გზა საქართველოში. რუსთავი შეიძლება გახდეს მართლა აი რაღაცნაირი, აი განსაკუთრებულად სასიამოვნო ადგილი მათ შორის თბილისის ცენტრისთვის. როგორც კი ეს გზა იქნება, როგორც კი ესეთი ინფრასტრუქტურა იქნება, აქ უფრო ძვირი იქნება ბინები და ესე თქვენი ყველაფერი, ვიდრე იქნება იგივე თბილისის ცენტრში. ბუნებრივად. და ეს არის, რასაც ჩვენ უნდა მივახციოთ. წელს უნდა დავიწყოთ პარკი, ის მას მივხედოთ და მართლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ უნდა იყოს ადგილი, სადაც რომელსაც ყველა შენატრის. და ხალხი უნდა ყიდიდნენ ბინებს თბილისის ცენტრში და გამოდიოდნენ აქ, იმიტომ რომ უკეთეს ცხოვრება უნდა მოუნდეს აქ. არის დიდი სტადიონი, დიდი ბასეინი იყო, ახლა არის გაპარტახებული. თუ შეიძლება ბოდიშით რა მოხედეთ, რომ ლამაზად და კეთილმოწყობილად გაკეთოს. თქვენ ახლა
თქვენს ლუკზარ ესე იგი ჩვენ რა შეიძლება სტადიონს გავაკეთებთ რა შეიძლება აუ ჩვენ დღეს ვაკეთებთ ძალიან დიდაოს მეორე ადგილზე რუსთავში და ამას დროც მოვა მოდი გავაკეთე ერთი დიდი ოლიმპიური აუზსა და ძახედაცივია და ტრანსპორტს ვამატებთ და სხვა ჩვენ გვიანობით თუ არ დაიწყეს ტრანსპორტი ეგეთიც და მაგას ვაკეთებთ მაგრამ ოკეი ყველაფერი ცოტა მაგრამ სტადიონს ერთხელ გავაკეთებ და რა თქმა უნდა ამ აუზის დრო დადგება და დადგება რაღაც მომავალში კი არა მომავალსაც უკვე დაუბრუნებით ამ აუზის თემას წელს გავაკეთებ ის აუზი და ეს სტადიონი დიდი მადლობა რომ ჩვენ თანხარ ჩვენ ცხოვრობთ ძველ ბარაკებში დავლა ამის იქით არის იგივე ეს ბინები და გრევის დონეზე არის ჩვენი ბინები ძალიან დიდი პრობლემა არის ჩვენ ბინებთან დაკავშირებით ჩვენ ამასაც ქუთაისში გავაკეთეთ გეოპროგრამა ზუსტად ეს ესების გამოკრების და დასოს ხერხთან დავს დავაკეთეთ ისეთი პროგრამა ქუთაისში და გამოვიდეთ შეთანხმება მე ვარ გენაცოლი 2003 წლის ომის მონაწილე ტანკის ინიმიდო კი არ ვიდექირო ისე მომავალი ერიმინდო და კარგად ყოფილიყო ჩემთვის წვი არ მოერთხათ თვალი არ უნდა დამეხუჭა იმ აზრით ვიყავ მე გამშვალო თავრობის სახლის წინ ეს დროშა წვი არ მიჭერია მე ხელში ტანკის ინიმიდეკი ამ დროშით ხელში 2003 წელში ეხა დროშით რომ მოვედი გამაჩერეს და მითხრეს მოგზავნილი ხომ არ ახარო არავის არ მოუგზანი ვარ მიაკა სიკვდილამდე ფეხზე ვიქნები მიშა სააკაშვილისთვის აი თავად თამარია სიმბიოში გამრევილი მილი პოლოტრები მართლა მოხდა იმიტომ კი არა რომ დროში და ხელში იმიტომ რომ მართლა მე ვიქნები სიკვდილამდე თქვენთვის იმიტომ რომ ჩვენ დიდი მტერი ყავს ჩვენ ბევრი ვინაც ვქვები ის ხალხი ვინც მაშინ თავად თამარია დღეს ხალხი მოვიდა თავრობას ედაება კორუფციაზე ის ხალხი ვინც კორუფციის სიმბოლოს გადაჭამა გადაადგურა შეხრა საქართველოს ის ხალხი ვინც ლაპარაკობს გვერდა არჩევნებს ეს ის ხალხი ვინც პროფესიონალად აკადემიურად არჩევნებს და ვის გამო წოიწო რევოლუცია ის ხალხი ვინც გვევლება ენერგეტიკაზე რომ თესები არ აღარჩენოს ეს ის ხალხი რომელიც ჩამოვიდა და გამოუვედურა 90-იან წლებში ის ხალხი რომელიც გველბანკება დემოკრატიაზე ეს ის ხალხია ვინც ველიტას ერთ მაგროშა ძალებიან თელ და თელ და ნათელებს და საერთო ფაშისტურ ლოზუნგებით გამოდის თელი სოფლიოს თავის მოსაჭრა თვალში საქართველოს თავის მოსაჭრა იგივე ხალხი ვინც საქართველო მიყვარ ამ მომენტზე ყველა ერთად შეიკრა და იქნებ ეხლა მაინც დაუბრუნდა უკან ნურას უკაცრავა იმიტომ კი არა სააკაშვილი შეაჩერეს იმიტომ ქაბატონ თამარი შეაჩერეს შეაჩერეს ის ხალხი ვინც ნახა მიუხედავად ყველა სიძლიერეს ყველაზე მეტი ხვაკუჭებს ხალხს მე ამაზე უფრო გაჭირებული ადგილი საჩერება საქართველოში მაგრამ ის ხალხი შეაჩერეს ვინც კარგად იცის ფასი საკუთარი შრომის და იცის ფასი თუნდაც მცირეოდენ ცვლებს რომელიც და ცვლეოდენც და დიდი ცვლებებიც არის ბევრ რაღაცა შე ძალიან დიდი ცვლებები ძალიან ბევრგან ეს ცვლებები კიდე უნდა მივიდეს მაგრამ ცვლებები რომ ამას ვერაგულარ უარყოფს და მინდა ვთქვა რა თქმა უნდა ჩვენ როგორ მომგამარებაში მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით რომ არასოდეს ბოლო ხუთი წლის განმავლობაში საქართველოში ამცე პერიოდში ან რვა ბოლო რვა საუკუნის განმავლობაში არ აღშენებულ ამდენამდე წაში და ბოლო ხუთ წელიწადში ახლა საქმეთ ჩვენ რომ დაგეძებთ ჩვენ რომ ნახეთ უშუქობა უგზოობა კრიმინალი ყველა და ყველანაირი მიდის მოსვლა ამიტომ თავარია რომ არაფერი არ დაჭაობს თავარია რომ ჩვენ გავაგზავნოთ ზიცხვა და თუ არაფერი არ დაჭაობდება ახალდება აქაურობა ამაში ვარ დაწყებული ამიტომ მე მე რომ ძალიან შეიძლება თქვა